თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატს სულ მალე გამართული საკანალიზაციო შიდა ქსელი ექნება. პანსიონატს კომპანია Georgian Water and Power-ი ეხმარება და ავარიულ საკანალიზაციო კომუნიკაციებს ახლით უცვლის. ქსელის გაყვანა კომპანიამ დღეს დაიწყო. ვიმყოფებით ხანდაზმულთა თავშესაფარის ტერიტორიაზე, რომელსაც მუდმივად წლების განმავლობაში ჰქონდა პრობლემა თავიანთ წითელ ხაზებში საკანალიზაციო ქსელთან დაკავშირებით. ძალიან ხშირი იყო ავარიები და ხშირი იყო მომართვები მათგან და ჩვენ მფერილობას ვეხმარებოდით. კომპანიამ გადაწყვიტა, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩაატაროს კაპიტალურად შეკეთებული სამუშაოები. კანალიზაციის მილი იყო არასწორად გაყვანილი. დღეს Georgian Water and Power-ის დახმარებით ტარდება აქცია და უსასყიდლოდ იცვლება მთლიანად ეს სისტემა და ხვალიდან უკვე ჩვენ ფაქტიურად გვექნება მთლიანად შეცვლილი კანალიზაციის სისტემა.